თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მეცნიერების საერთაშორისო დღე აღინიშნა. ამ თარიღთან დაკავშირებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტების მეცნიერები ნაყოფიერი სამეცნიერო მოღვაწეობისათვის უნივერსიტეტის მედლით დაჯილდოვდნენ. აღსანიშნავია, რომ უნივერსიტეტში 16 კვლევითი ინსტიტუტი და 85-მდე ლაბორატორიაა, რომელშიც ღვაწლმოსილ მეცნიერებთან ერთად პროექტებში ახალგაზრდა მკვლევრებიც მონაწილეობენ. შეგახსენებთ, რომ მეცნიერების საერთაშორისო დღე იუნესკოს ეგიდით 2001 წლიდან ყოველწლიურად აღინიშნება. მეცნიერების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩვენ დავალჯილდოვეთ კვლევითი ინსტიტუტების ღირსეული წარმომადგენლები. ის ადამიანები, რომლებიც ქმნიან ახალ ცოდნას და რომელთა კვლევებსაც დიდი საერთაშორისო მნიშვნელობა აქვს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო უნივერსიტეტის ხელმძღვანელებს მეცნიერების დაფასებისა და დაჯილდოებისთვის. რთულია მეცნიერებაში ყოფნა, რთულია მეცნიერად ყოფნა, მაგრამ როგორც ჩემ სტუდენტებს ვეუბნები, რო არ განვითარებულიყო მეცნიერება, დავრჩებოდით ალბათ გამოქვაბულებში.